დედა ყვავილები უყვარდა დედას. მაინც რაღაც გამორჩეული ან განსაკუთრებული არა, უბრალო ხალას მინდვრის ყვავილებსაც ბედნიერება მოგქონდა მისთვის. ჩვენი სახლის აივანზე გაზაფხულობით ყოველთვის ყვაოდა ჭერამდე ასული პატარა თეთრი ვარდები. ჩვენს აივანს ძალიან მაღალი ჭერი აქვს, 5 მეტრამდე დაახლოებით და ჯერ კიდევ ახალგაზრდობაში მე მაშინ დაბადებულიც არ ვიყავი, დედამ სპეციალურად გააბმევინა ხელოსნებს მთელ სიმაღლეზე მავთულები, რომლებზეც ხვიარა მცენარეები და ყვავილები ადიოდა. თეთრ ვარდებს შემდეგ ლურჯი და იასამნისფერი ხვარტკლა ერეოდა ხოლმე. თუ იცით, ხვარტკლა ძალიან ლამაზი ყვავილია, რომელიც დილით ადრე იფურჩქნება და რამდენიმე საათში იხურება. ასე რომ მის სანახავად დილით ადრე ადგომაა საჭირო და დედას ამის პრობლემა პირდაპირ ვიტყვი ნამდვილად არ ჰქონდა. სიამაყით ამბობდა ხოლმე, მე მზეს ვასწრებ გაღვიძებასო. ძალიან ადრე იღვიძებდა, ვარჯიშობდა, საუზმეს გვიმზადებდა და ზოგჯერ ჩვენც გვაიძულებდა დილის 6 საათზე ადგომას, რაც რა თქმა უნდა ყველას ძალიან გვეზარებოდა. ბავშვებს გულისხმობ და ის ამ დროს ბრაზდებოდა საათების განმავლობაში, რომ უწევდა ჩვენი ძილის ყურება. ჩვენ რომ ბოლოს და ბოლოს თავს წამოვყოფდით ლოგინებიდან, დედას უკვე ნახევარი დღე ჰქონდა გავლილი და უამრავი საქმე გაკეთებული. გამორჩეულად ენერგიული, პრინციპული და მებრძოლი ადამიანი იყო ყოველთვის. ძალიან დატვირთული, საინტერესო და მრავალფეროვანი ცხოვრება გაიარა. ვიდრე ოჯახს შექმნიდა, ჯერ თვითონ შედგა, როგორც სრულფასოვანი პიროვნება და მხოლოდ შემდეგ გაგვაჩინა ჩვენ, მისი შვილები. მაგალითად, ჩემი უფროსი და, როდესაც გაჩნდა, დედა უკვე 40 წლის იყო. თუმცა ესეც უნდა ვთქვა, რომ რამდენიმე წლით ადრე დიდი უბედურებაც გადაიტანა. სულ პირველი შვილი, რეზო, ჩემი ნახევარძმა, ერთი თვის ასაკში ფილტვების ანთებით დაეღუპა. ამ ტრაგედიამ მისი პირველი ოჯახიც იმსხვერპლა, ქმარს დაცილდა და მხოლოდ წლების შემდეგ უკვე მამაჩემს დაუკავშირა თავისი ცხოვრება. მანამდე კი ბრწყინვალედ ისწავლა სკოლაში. მეორე მსოფლიო ომის დროს თანაც გაითვალისწინეთ, 1933 წელს დაიბადა დედაჩემი. უნივერსიტეტში იქცა არქიტექტორად, ოღონდ ამ პროფესიას არ გაყვა, შემდეგ ითამაშა შესანიშნავ ფილმებში, რომლებსაც თქვენ კარგად იცნობთ, თეატრის სცენაზე, მისი პედაგოგი სერგო ზაქარიაძე იყო. როგორც მოცეკვავე, მოიარა მსოფლიოს ისეთი ქვეყნები, რომელთა ნახვაც საბჭოთა კავშირის დროს როგორც წესი მხოლოდ აუხდენელი ოცნება იყო. აი საწყალი მამაჩემი მაგალითად. საბჭოთა რესპუბლიკების საზღვრებს მიღმა არასდროს იყო გასული. დედა კიდევ სულ გვიყვებოდა თავის თავგადასავლებზე საფრანგეთში, შვედეთში, მაროკოში, თურქეთში, ჩეხეთში და ასე შემდეგ. ის ცხოვრობდა ისე, როგორც საბჭოთა კავშირში არ ცხოვრობდნენ და აზროვნებდა ისე, როგორც საბჭოთა კავშირში არ აზროვნებდნენ. და სწორედ ეს გამოჩნდა მოგვიანებით ტელევიზიაშიც, სადაც თავიდან მივიდა თითქოს როგორც ერთ-ერთი რიგითი დიქტორი, მაგრამ ის თამამად ვიტყვი, ყველაფერი იყო რიგითის გარდა. დიდ ნიჩთან, თანამედროვეობის განსაკუთრებულ ალღოსთან, გახსნილ გონებასთან, ფენომენალურ მეხსიერებასთან, უასაკო სილამაზესთან ერთად მას ჰქონდა ის, რაც თავარი დეფიციტი და თავარი დანაშაულიც კი იყო, მე ვიტყოდი საბჭოთა პერიოდში. დამოუკიდებლობა, ინდივიდუალიზმი და შინაგანი თავისუფლება. და ამით ის წინ უსწრებდა დროს. დღესაც კი უჭირთ ჟურნალისტებს კამერასთან ისე თავისუფლად, ბუნებრივად, ორგანულად საუბარი და მოძრაობა, როგორც ამას ჯულიეტა ვაშაკმაძე 60 წლის წინ აკეთებდა. გაგანია საბჭოთა კავშირის დროს. მე არც კი ვიცი, რანაირად ახერხებდა ის ამას, ისე რომ არ უღვევდა წესებს, ჩარჩოებს, მაგრამ მას ამის უფლებას მაინც აძლევდნენ და ის მაინც ყველას უყვარდა. მისი აი ცნობილი თვისებაც, რომ ტექსტში ყურების გარეშე ელაპარაკებოდა მაყურებელს, მოდიოდა არა მარტო კარგი მეხსიერებიდან, არამედ სწორედ შინაგანი თავისუფლებიდან. ის არ იყო მიჯაჭული ტექსტს, მას არ ეშინოდა. საკუთარი ვიზუალური სტილიც, რომელიც ამ ფოტოშიც კარგად ჩანს, თვითონ შექმნა. მარტივი, მაგრამ დასამახსოვრებელი. თვითონ იკერავდა კაბებს, თვითონ იჭრიდა და იყენებდა თმას, ვარცხნილობას, თვითონ იკეთებდა სადა მაკიაჟს და ასე შემდეგ. ზედატვირთული გრაფიკი ჰქონდათ დედასაც და მამასაც, ისინი ყველგან ერთად მუშაობდნენ. იმ ეპოქის
გიგანტ ადამიანებთან, მართლა გიგანტებთან და ისტორიულ მოვლენებთან ჰქონდათ ურთიერთობა და მაინც ასწრებდნენ საქმესაც და ყოველგვარი დახმარების გარეშე სამი შვილის გაზრდას. ჩვენ უბედნიერესი ბავშვობა გვქონდა, არ გვაკლდა არაფერი და ჩვენი მშობლები ყოველთვის ჩვენს გვერდით იყვნენ. აი, იცით როგორ ხდება ვქოთ, ვიღაცასთან დავტოვე, ან ბებიასთან გავუშვი რამდენიმე კვირით დასასვენებლად და ასე შემდეგ, მსგავსი რაღაც ჩვენთან არ ხდებოდა. ჩვენს აღზრდაზე თავიდან ბოლომდე დედმამას რუნავდა. და პარალელურად კიდევ ასწრებდნენ ტელევიზიაში ჟურნალისტთა ახალი თაობების გაზრდას. ასე გავიდა 10 წლეულები. და წარმოიდგინეთ, რა დაემართებოდათ ასეთი ენერგიის და შემართების მქონე ადამიანებს, როდესაც ერთ მშვენიერ დღეს ისინი გამოყარეს სამსახურიდან. 2004 წელს დედას უთხრეს, რომ მისი ადგილი ტელევიზიაში აღარ იყო და მამაჩემთან ერთად გაათავისუფლეს. ასეთი აქტიური ცხოვრების შემდეგ ისინი მოულოდნელად აღმოჩნდნენ სახლში, თანაც თანდევი უმძიმესი შეგრძნებით, რომ ისინი აღარავის ჭირდებოდნენ. კი, იმ დროს 2004 წელს დედაჩემი კალენდარულად უკვე საპენსიო ასაკის იყო ნამდვილად, მაგრამ ყველა იცის აგრეთვე, რომ მისი ორგანიზმი არც კალენდარს ემორჩილებოდა. ყოველ შემთხვევაში იმ დრომდე, ტელევიზიიდან გაშვების მომენტიდან, დაიწყო დედაჩემის ნელი, მაგრამ შეუქცევადი ნგრევა, შინაგანიც და ფიზიკურიც. რა თქმა უნდა, მებრძოლ ჯულიეტას ასე მარტივად არ დაუყრია ფარხმალი. მან იჩივლა სასამართლოში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვეკამათებოდით, არ ვეთანხმებოდით და ვეუბნებოდით, რომ ქართული სასამართლო ფიქცია იყო და ის რეალურად ვერაფერს მიაღწევდა. თავიდან დედაჩემს ყავდა ადვოკატიც, როგორც წესი იყო, რომლის მუშაობითაც საბოლოოდ უკმაყოფილო დარჩა. ამიტომ მოიცილა თავიდან ადვოკატი და სასამართლო პროცესებზე თვითონ მარტო იცავდა თავის ინტერესებს. იყიდა შესაბამისი კოდექსების წიგნები, შეისწავლა კანონები, 70 წელს გადაცილებულმა ქალმა წარმოიდგინეთ, ისწავლა კომპიუტერთან და ინტერნეტში მუშაობა, ჩამოტვირთა თვითონ კოდექსების ახალი ვერსიები, თვითონ მოიძიებდა ინფორმაციას ვებგვერდებზე, თვითონ წერდა, ბეჭდავდა და სასამართლოში ადვოკატივით თვითონ მიყავდა თავისი საქმეც და მამაჩემისაც. ორ საქმეს აწარმოებდა სრულიად მარტო ადვოკატის გარეშე. და რაც მთავარია, მამაჩემის საქმე მან ასე საქალაქო სასამართლოში მოიგო. თავისი არგუმენტებით მოსამართლე იძულებული გახადა თანამდებობაზე მამაჩემის დაუყოვნებლივი აღდგენის გადაწყვეტილება მიეღო, თუმცა პირველ მარხმა ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია გაასაჩივრა და არ აღასრულა. სასამართლო პროცესი საბოლოოდ, როგორც ჩვენ ვფიქრობდით, მართლაც უშედეგო აღმოჩნდა, მაგრამ ეს ბრძოლა, ეს მიზანი მას მოტივაციას აძლევდა და მთელი ამ ხნის განმავლობაში აძლიერებდა. როდესაც ესეც დასრულდა, დედას ფაქტობრივად მომავალი გაუქრა. თუ მანამდე ჯერ კიდევ ჰქონდა იმედი, აქ უკვე მიხვდა, რომ ის აღარასდროს დაბრუნდებოდა თავის საყვარელ ტელევიზიაში, სადაც თითქმის 50 წელი გაატარა. ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო იკეტებოდა გარე სამყაროსგან, თვითონაც სულ უფრო იშვიათად გადიოდა სახლიდან და სახლშიც აღარავის უშვებდა. საერთოდ არავის, ოჯახის წევრების გარდა. უარს ამბობდა ინტერვიუებზე, განსაკუთრებით კამერების წინ, იმიტომ რომ ამჩნევდა, რომ მის უბერებელ სახესაც კი ნელ-ნელა შეეპარა დროის, ამდენი ნერვიულობის და მძიმე და უსამართლო განცდების კვალი და ამის ძალიან ერიდებოდა, რწმენოდა უბრალოდ. ძალიან თავმოყარე ადამიანი იყო, ზედმეტადაც კი, მე ვიტყოდი, ზოგჯერ საკუთარი თავის საზიანოდ. ამ დროს დაახლოებით ზუსტად მისმა თვალებმა დაიწყო დასუსტება. დედა ყოველთვის ამაყობდა თავისი ეგრეთ წოდებული მფრინავის მხედველობით, ძალიან შორს თავისუფლად უსათვალოდ ხედავდა. არც ახლო მხედველი სათვალე გამოუყენებია არასდროს. ამ პერიოდში მას კატარაქტის განვითარება დაეწყო. გარკვეული დროის შემდეგ მის თვალებზე ეს გადაკრული ბინდი უკვე ვიზუალურადაც შესამჩნევი იყო, მაგრამ ამის აღიარება არც საკუთარ თავთან უნდა და არც ჩვენთან, ოჯახის უახლოეს წევრებთან და მით უმეტეს სხვა ადამიანებთან.
რაღარ გავაკეთეთ, როგორ არ შევეცადეთ მის დარწმუნებას, მაგრამ ექიმთან ცოცხალი თავით არ წამოყვა. არაო და მორჩა. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორი ჯიუტი იყო. სხვა საკითხებში გამბედავს, მას საშინლად ეშინოდა ავადმყოფობის, ყველანაირი სამედიცინო ჩარევის, ფიზიკური ტკივილის და სიკვდილის. ამ დროს ხედულობის დასუსტება მოიტანა ის, რომ უკვე გადაადგილებაც უჭირდა, იმიტომ რომ წესიერად ვეღარ ხედავდა და ეშინოდა, რომ რამეს ფეხს წამოკრავდა და წაიქცეოდა. ამის გამო კიდევ უფრო ჩაიკეტა სახლში. არ მახსოვს ზუსტად რომელი წელი იყო იმ პერიოდში, იმ თვეებში, რაჭაში იყო ჩემს გარდა მთელი ოჯახი წასული დასასვენებლად და როდესაც დაბრუნდნენ, შევამჩნიე, რომ დედას მარჯვენა ხელი გაუჩერებლად უკანკალებდა. ძალიან ცდილობდა დაემალა, მე შევამჩნიე, მაგრამ ტყუილად. თუ დააკვირდებით სხვათა შორის უკანასკნელ გადაცემებში, სადაც ის ძლივს დავითანხმეთ, ოღონდ რომ კამერასთან გამოჩენილიყო, ეს იყო ნანუკას შოუ და მაია ასათიანის პროფილი, მთელი ოჯახი წავყევით მაშინ, ოღონდაც სტუდიაში მისულიყო, იქაც მარჯვენა ხელს მუდმივად მალავს, აი ეს ზის და ასე უდევს ქვემოთ, რომ ვერავინ შეამჩნიოს გაუჩერებელი კანკალი. ექიმთან მისვლა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც კატეგორიულად გამორიცხულიყო, ამტკიცებდა არაფერი მჭირსო. ექიმის სახლში მიყვანა, ადგილზე დახვრეტა იმას, ვინც ამას გაბედავდა საერთოდ. არ ქონდა მსუბუქი ხასიათი ნამდვილად, ზოგჯერ ძალიან რთული იყო მასთან ურთიერთობა. მე ამ დროს უკვე თვითონ ვიყავი რუსთავი ორში წამყვანი და ბევრი რამე მას მოსწონდა, მაგრამ ბევრი რამე ჩემი წაყვანის სტილში მისთვის იმდენად მიუღებელი იყო, რომ ამის გამო სასტიკად ჩხუბობდით. თან ხასიათებით ერთმანეთს საკმაოდ ვგავდით და არც ერთი არ ვთმობდით. ამიტომ თვეებიც კი გასულა ისე, რომ ერთად ვცხოვრობდით, მაგრამ საერთოდ არ ვლაპარაკობდით. ერთხელ მახსოვს ზუსტად ამ დროს ღამით მომესმა ჩუმი ტირილი. დედა ტიროდა თავისთვის. ეგონა რომ არავის ეს მოდა, იმიტომ რომ გვიანი ღამე იყო, ლოგინში იჯდა ესე და ჩუმად ქვითინებდა. არ მიკითხავს, იმიტომ რომ ვიცოდი, რაც აწუხებდა. საკუთარ თავს ტიროდა. გამოგდებულს, არასაჭიროს, მიტოვებულს, დასუსტებულს და დავიწყებულ საკუთარ თავს. ამის მერე იყო ზუსტად რამდენიმე დღეში ფრთხილად ესე დამიკაკუნა და შემომიღო ოთახის კარი და მითხრა: გიორგი, მე მალე მოვკვდები და არ მინდა ისე წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ ჩვენ ასე არ ვლაპარაკობდეთო. მაშინ ბოლოჯერ შევრიგდით და იმის მერე აღარასდროს გვიჩხუბია. სინამდვილეში მას შემდეგ დედამ კიდევ რამდენიმე წელი იცოცხლა და მამაჩემის გადარჩენაც კი მოასწრო. თვითონ უკვე კიდურების სისუსტეც დაეწყო ნელ-ნელა და დამოუკიდებლად გადაადგილება ამის გამო კიდევ უფრო უჭირდა. მხედველობა კიდევ უფრო გაუარესებული ჰქონდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ვერ ხედავდა უკვე კარგად, ერთ დღეს მაინც შეამჩნია, რომ მამაჩემს რაღაც ისეთი სახე არ ჰქონდა და დამიძახა მე და მთხოვა ყურადღება მიაქციეო. მამაჩემიც მსგავსი ამ საკითხში, რომ რამე რომ აწუხებს, ცოცხალი თავით არ იტყვის. საბოლოოდ გამოვძალე მამაჩემს, რა ჭირდა, წვავე ინფარქტი აღმოაჩნდა და ძლივს მივუსარით საავადმყოფოს, ძლივს გადავარჩინეთ და კლინიკაში ის რამდენიმე დღით დატოვეს, იმდენად ძიმე იყო მისი მდგომარეობა. დედას არ ვეუბნებოდით, მამას რა ჭირდა, რომ ზედმეტად არენერვიულად ამატებით და რაღაც მიზეზებს ვიგონებდით და რაღაცებს უყვებოდით. მაგრამ როდესაც მან დააფიქსირა, რომ ერთი კვირის განმავლობაში მისი ქმარი სახლში აღარ დაბრუნდა, რაც აქამდე არასდროს მომხდარა, ისინი სულ ერთად იყვნენ სამსახურშიც და სახლშიც, ისე განიცადა, რომ ჩაწვა ლოგინში და მას შემდეგ დახმარების გარეშე აღარასდროს ამდგარა. ბოლო წლების განმავლობაში მამაჩემი და ჩემი დაუვლიდნენ მას, რა თქმა უნდა, მას საშინლად არ უნდოდა, რომ ხალხს ან ვინმეს ამის შესახებ გაეგო, ამიტომ ჩვენც ბოლომდე უფრთხილდებოდით და არავისთან ვამბობდით, რომ სინამდვილეში, ბოლო წლებში, დედა ლოგინად ჩავარდნილ მძიმე პაციენტად იქცა და მისი მდგომარეობა სულ უფრო და უფრო მძიმდებოდა. ამას არ ვამბობდით მაშინაც კი, როდესაც ის
სინამდვილეში თვითონ ამას უკვე ვეღარც გაიგებდა. ბოლო პერიოდში აღარც იცოდა ვინ ვიყავით. მართლა ვეღარ გვცნობდა უბრალოდ. ვისაც ეს გამოცდილი აქვს, იცის როგორი მძიმე შეგრძნება, როდესაც პირველად აღმოაჩენ, რომ მშობელი ვეღარ გცნობს. დედას ნელ-ნელა დაავიწყდა ჩვენი სახელები. რამდენჯერმე ვკითხე კიდეც, მე ვინ ვარ მეთქი. თავისი ჩეული თავმოყარეობა მიუხედავად ყველაფრისა, მაინც შენარჩუნებული ჰქონდა და კი არ მითხრა, არ ვიცი ვინ ხარო. არა, თითქოს ირონიით მიპასუხა, კაი, ეხლა რას მეკითხებიო? არა და არ იცოდა. დედას შესაბამისად ამას მეკითხებოდნენ ხოლმე, რას ფიქრობს დედამ ყველაფერზე და მე ვეუბნებოდი არაფერს განსაკუთრებულს. თქოს სინამდვილეში დედას აღარ გაუგია, რომ მის მსგავსად მისი შვილიც, ანუ მე, გამომაგდეს ტელევიზიიდან, სადაც 14 წელი ვიმუშავე და რომლის ერთ-ერთი მთავარი სახე ვიყავი. დედას აღარ გაუგია, რომ მე მოკვლით მემუქრებოდნენ და ქუჩაში ჩეჩენი კილერი დამდევდა, თორემ ამას მართლა ვერ გადაიტანდა. დედას აღარ გაუგია ისიც კი, რომ ჩემმა ძმამ ცოლი მოიყვანა. აღარ გაუგია არც ის, რომ მისგან მეექვსე შვილიშვილი გაუჩნდა. ჩვენ ვუთხარით მას ამის შესახებ და თითქოს ესმოდა, გვიღმიოდა იმ მომენტში, მაგრამ იმ წამსვე ავიწყდებოდა, იმიტომ რომ უკვე აღარ იცოდა ვინ არის გიორგი, ვინ არის დათა ან ლელა მისი შვილები. ერთადერთი ვისი სახელიც თითქმის ბოლომდე ახსოვდა და ვისაც ბოლომდე ეძახდა ხოლმე, მამა ჩემი იყო, რომელთან ერთადაც ნახევარ ცხოვრებაზე მეტი გაატარა, მაგრამ სულ ბოლოს ესეც წაეშალა მეხსიერებიდან. ჯანმრთელობის ის ნაწილი მაინც შეინარჩუნა, რომ ტკივილები არ აწუხებდა კიდევ კარგი, კბილიც კი არ ატკივებია, უბრალოდ ნელ-ნელა ფიზიკურად და გონებრივად გაილია. იმ დღეს მე და ჩემი ძმა ახალი გადაცემის ჩაწერაზე ვიყავით, საეთეროში ვმუშაობდით ორივე. ვიცოდი, რომ ბოლო დღეებში დედა განსაკუთრებით სუსტად გრძნობდა თავს, ამიტომ ჩაწერის დაწყებამდე მამაჩემს დავურეკე მოსაკითხად. მამაჩემმა ტირილით მიპასუხა, ასე განადგურებულს როგორ ვუყურო, მეუბნებოდა, ველაპარაკები და რეაქცია აღარ აქვს ჩემზეო, საჭმელს ვაჭმევ და ძლივს ყლაპავსო, უკვე წყლის გადაყლაპვაც კი უჭირსო და ასე გაყინული თვალებით იყურებაო. მე მამა დავამშვიდე, რამდენადაც შევძელი, იმიტომ რომ ეს მდგომარეობა უკვე რამდენიმე დღე გრძელდებოდა. ექიმიც უკვე გამოძახებული ყავდა იმ დღეს სწორედ და მალე უნდა მისულიყო ადგილზე. დღის განმავლობაში სულ ვურეკავდი მამაჩემს და ვამოწმებდი მდგომარეობას. ექიმმა თქვა, განსაკუთრებულს აქ თქვენ ვერაფერს იზამთ, გააგრძელეთ მოვლა როგორც აქამდე უვლიდითო. შემდეგ, როდესაც ექიმი წავიდა, მამამ და ჩემმა დამ აბანავეს დედა, ახალი პერანგი ჩააცვეს და ისევ დააწვინეს. ეს გადაცემის ჩაწერა, რომელზეც მე და ჩემი ძმა ვიყავით, გვიანობამდე გაგრძელდა, ბევრად უფრო დიდხანს, ვიდრე გათვლილი იყო. მეც და ჩემი ძმაც ბოლომდე იქ ვიყავით. სახეზე გვეტყობოდა, რომ რაღაც ძალიან გვაწუხებდა. რამდენიმე ადამიანმა კითხა კიდეც, რა გჭირსო, მაგრამ არავისთვის ჩვენ არაფერი არ გვითქვამს. დაახლოებით ღამის პირველი საათი იყო, როდესაც სამსახურიდან გამოვედი და მამაჩემს დავურეკე, რომ მოვდივარ მეთქი, უკვე მარტო იყო სახლში დედასთან ერთად, ხომ არ გძინავთ მეთქი, ვკითხე. არაო, მითხრა, ორივე გელოდებითო. კომენდანტის საათის გამო გზები ცარიელი იყო და ძალიან სწრაფად, ნუ 15 წუთი დამჭირდა მშობლების სახლამდე მისასვლელად, სწრაფად მივედი. მაგრამ მე დედას ცოცხალს ვეღარ მიუსწარი. სახლში რომ შევედი, მამაჩემი დედასთან მივიდა, მანაც არ იცოდა. თავზე მიეფერა და უთხრა, აი გიორგი მოვიდაო, მაგრამ მას არანაირი რეაქცია აღარ ჰქონდა. მამაჩემმა შეაჭრია ცოტათი, მაგრამ მაინც არაფერი და მაშინ ორივე მივხვდით, რაც მოხდა. ხმამაღლა ტირილი დაიწყო მამაჩემმა ცხარეცრემლებითთან, მახსოვს თავზე ეფერებოდა დედას და თან იმეორებდა, ჩემი ლამაზი, ჩემი ლამაზი. მე დაურეკე ჩემს დას, დაურეკე ჩემს ძმას, არც უკითხავთ მათ რა მოხდა, ჩემი ხმით მიხვდნენ მაშინვე.
ყველა საინტერესებდა ბევრს უკითხავს ყველა საინტერესებდა როგორ გამოიყურებოდა უბერებელი ჯულიეტა ვაშაკმაძე ბოლოს მე თვალწინ მიდგას როგორი ვნახე დედა უკანასკნელად ასეთი ის აღარ იყო სრულიად ჭაღარა თეთრი დაპატარავებული და საშინლად გამხდარი ვერ წარმოიდგენთ როგორი გამხდარი უკანასკნელ დღეებში უცებ ჩამოდნა მე ჩავეხუტე და დავემშვიდობე სულ რამდენიმე წუთის გარდაცვლილი იყო ტემპერატურით მივხვდი ამას ან შეიძლება ზუსტად იმ მომენტშიც კი წავიდა როდესაც მე სახლში ფეხი შევდგი ამის შემდეგ მე არ ვიცოდი არანაირი გამოცდილება არ მქონდა ამ დროს რა შვებიან როგორ იქცევიან და მეგობრები დამეხმარდნენ შემდეგი დღეების ორგანიზებაში ანჩის ხატში დავასვენეთ დედა რამდენიმე დღის განმავლობაში იქ ვიყავით ყველა სიმშვიდე იყო ტაძარში мама ჩემი ის ტიროდა ოღონდ უკვე ძალიან ჩუმად როდესაც იქ არავინ იყო ხოლმე ისე რომ სხვებს არ გაეგოთ და დედა ჩემის სურათს უყურებდა იქაც და ჩურჩულით იმეორებდა იმავე სიტყვებს ჩემი ლამაზი ჩემი ლამაზი როდესაც მესამე დღეს თავისი დედის და აი მუდროდ დაღუპული შვილის გვერდით დავასაფლავეთ როგორც ხდება ხოლმე მისი საფლავიც პანაშვიძე მიტანილი უამრავი ყვავილით გაივსო იქ იდგა მთავრობის სახელით მოტანილი დიდი გვირგვინი რომელსაც ეწერა საქართველოს პრემიერმინისტრისგან იყო დიდი ყვითელი თაიგულიც რომელსაც ეწერა ბუბა კიკაბიძისგან ჯამთობის გამო მან თვითონ ვერ შეძლო მოსვლა და გვირგვინი გამოაგზავნა იყო სხვადასხვა ადამიანისგან მოტანილი ძალიან ბევრი უსახელო ყვავილიც მაგრამ მათ შორის არ იყო ერთი პატარა თაიგულიც კი რომელსაც იმ ტელევიზიის სახელი ეწერებოდა რომელშიც ჯულიეტა ვაშაკმაძემ 50 წელი გაატარა და რომლის სიმბოლოდაც ის იქცა. საქართველოს ტელევიზიის სახელით იქ არც არავინ მოსულა და არც არავის მოუსამძიმრებია. დედა, მე ჩემი საკუთარი ხელით დავხატავ იმ ყვავილებს რომლებიც შენს საფლავს, შენი საფლავის ქვას შეამკობს, შენი უკანასკნელი განსასვენებელი მე ასე მაქვს ეს ჩაფიქრებული. იქნება მოგძალებული, მაგრამ გარშემო მყოფებისგან ისეთივე გამორჩეული, როგორც შენ თვითონ იყავი, როგორც თოვლზე ამოსული ყვავილი. იძინე მშვიდად, დედა. მან შენ უკვე აღარაფერი შეგაწუხებს. მე ვარ გიორგი კაბუნია, ეს არის პოსტფაქტუმი, თქვენ ხართ მთავარი.